იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში აკადემიური საბჭოს სხდომა გაიმართა. საბჭომ უმაღლესი სასწავლებლის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობის დასაკავებლად წარმოდგენილი სამი კანდიდატიდან უპირატესობა პაატა გოცირიძეს მიანიჭა. გოცირიძის კანდიდატურას მხარი საბჭოს სამმა წევრმა დაუჭირა. ორი ხმა მიიღო ალექსანდრე ყვირალაშვილმა. სხდომა ღია იყო, თუმცა მას მედია არ დაუშვეს. აკადემიური საბჭოს ერთ-ერთი წევრი სელისბარ ელისბარაშვილის მოთხოვნით სხდომა დაატოვებინეს უმაღლესი სასწავლებლის პიარის სამსახურის უფროს ნელიც კიტიშვილსაც. თესავს ადმინისტრაციის ხელმძღვანელის არჩევნებს მხოლოდ აკადემიური საბჭოს ხუთი წევრი და რექტორის მოადგილე ირმა შიოშვილი ესწრებოდნენ. უმაღლესი სასწავლებლის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობაზე აკადემიური საბჭოს მიერ არჩეულ კანდიდატს პაატა გოცირიძეს ხვალ წარმომადგენლობითი საბჭო ფარული კენჭისყრის საფუძველზე დაამტკიცებს. ახლა სულ არ იყო საჭირო, არ იყო აუცილებელი თქვენ იყო რა, იმიტომ რომ ხო ხედავთ როგორი მსჯელობაა და როგორი კამათია და ახლა ამის ყურება თქვენ გაინტერესებდა? არ იყო საინტერესო, მე მგონი ჩემთვისაც არ იყო საინტერესო, ნეტა არ დავწრებულიყავ. რა რაშიგი დამთავრდა? არ ვიცი, შედეს გაგაცნობთ მდივანი. მე არ მაქვს. ჩატარდა აკადემიური საბჭოს სხდომა, წარმოდგენილი იყო სამი კანდიდატურა. აკადემიურმა საბჭომ იმსჯელა და არჩევანი შეაჩერა პაატა გოცირიძის კანდიდატურას. მიიჩნიეს აკადემიურმა საბჭომ მის მიერ წარმოდგენილი კონცეფცია, სამოქმედო გეგმა, გამოცდილება და ეს ყველაფერი იმსახურებს იმას, რომ მას შედარებით უპირატესობა მისცემოდა ამ თავზე. თუმცა აღინიშნა, რომ სამივე კანდიდატურა არის ძალიან კარგი, ძალიან ღირსეული.